პირველი აპრილი გახლავთ, დღეიდან საპატრულო პოლიცია მძღოლებს ნარკოტიკულ თხრობაზე გადაამოწმებს. ნარკოტიკული ნივთიერების ზემოქმედების ქვეშ სატრანსპორტო საშუალების მართვა სისხლის სამართლის წესით დასჯადი გახდა. პოლიციას შეუძლია მძღოლი გონებრივი ეჭვის საფუძველზეც შეამოწმოს და ჩვენი სტუმარია შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიზებისა და რეფორმების სამმართველოს უფროსი ბექა ლილუაშვილი, რომლისგანაც უკვე ამ დეტალებს მოვისმენთ. ბატონო ბექა, გელოდებით და ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი უნდა უთხრათ ახლა ჩვენს ტელემაყურებელს. კი, ბევრი კითხვა არის. გონებრივი ეჭვი. ეს არის ძირითადი ასე ვთქვათ ასპექტი, რის გამოთაც შეიძლება პოლიციამ გაგვაჩეროს და მერე უკვე მოგფრო საბუთების წარმოდგენა და შეგამოწმოს მოკლედ ნარკოტიკების მოხმარებაზე. დავიწყოთ გაჩერების მომენტიდან. გაჩერების მომენტიდან, ხო? რა შემთხვევაში გაჩერებს? ანუ საპატრულო. ეს გონებრივი ეჭვიც რომ განმარტოთ ერთგვარა და რას ნიშნავს? ცუდა დაგვხვავს თუ რას ნიშნავს ამ დროს? არა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მოგესალმებით, მე მესალმებით. დიდი მადლობა. მოგესალმებით. გონებრივი ეჭვი გულისხმობს წინაპირობას ტესტის გამოყენების და არაგაჩერების მიზეზს. რა თქმა უნდა, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟები დღეს ახორციელებენ ავტოსატრანსპორტო საშუალებების გაჩერებას. იმ შემთხვევაში თუ მათ ერთ შემთხვევაში თუ მათ დაარღვიეს დაუშვათ მოძრაობის წესები და მათ მოუწოდეს საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი რომ გააჩენონ ავტოსატრანსპორტო საშუალება მათი გადამოწმების მიზნით და მეორე შემთხვევაში ეს არის ზოგად პრევენციის საპრევენციო ხასიათის ღონისძიება, როდესაც ის შემთხვევით შერჩევით ისევე როგორც დღეს ეს ხორციელდება ახდენს ავტოსატრანსპორტო საშუალების შეჩერებას და პრევენციულად მძღოლების გადამოწმებას. ამაზე იყო საუბარი, რაც შეეხება გონივრულ ეჭვს, გონივრულ ვარაუდს. ეს არის იმ შემთხვევაში, როდესაც გაჩერების შემდგომ საპატრულო პოლიციის წარმომადგენელს ან პატრულ ინსპექტორს გაუჩნდება გონივრული ეჭვი იმისა, რომ პირი მძღოლი იმყოფება ნარკოტიკული ან ალკოჰოლური თრობის ქვეშ. გონივრულ ეჭვში იგულისხმება, რა თქმა უნდა, ის ვიზუალური გამოვლინებები, რაც შეიძლება ახასიათებდეს ესეთი თრობის ქვეშ ავტოსატრანსპორტო საშუალების მძღოლს. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს სპეციფიური სუნი, მაგალითად ალკოჰოლის შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ქცევა, მოუსვენება ზოგადი, მანერა მართვის და ასე. მაგას ვერ გაასხოვებ იდეაში თბილისში. და ანუ პირველ ეტაპზე შემოწმდება ალკოჰოლზე და შემდეგ უკვე ხდება შემოწმება ნარკოტიკულ თრობაზე. კი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ უნდა გამოვრიცხოთ უნებრივია ალკოჰოლური თრობის გარემოება და ფაქტი. შესაბამისად, პატრულ ინსპექტორი პირველ რიგში გადაამოწმებს მძღოლს ალკოტესტზე. მას შემდეგ, რაც გამოირიცხება ალკოჰოლური თრობის ფაქტი, შემდეგ მოხდება უკვე მისი გადამოწმება ნარკოტესტის საშუალებით. კი, მოკლედ, რო თქვით არაერთხელ სიუჟეტებიც გავიდა ჩვენმა მაყურებელმა ნახა კიდევაც, ეს არის პროცესი სამწამიანი. რას ადგენს, ანუ გულისხმობ უკვე ნარკოტიკულ თრობაზე შემოწმებას. რას ადგენს კონკრეტულად ამ ტესტით ჩვენ რა პასუხს მივიღებთ? ცოტა კორექტივ შევიტან, სამწამიანი არის უშუალო სინჯის აღების პროცედურა. ეს დაახლოებით 5 წუთი ჭირდება იმისთვის, რომ საბოლოო შედეგი მოხდეს, ასე ვთქვათ. ტესტის საშუალებით შესაძლებელია გამოვლინდეს სხვადასხვა ჯგუფის ნარკოტიკული საშუალება. იქ შეგეუბნება ტესტი, რომელი აქვს მიღებული? რა თქმა უნდა, ისეთი ნარკოტიკული ჯგუფები, როგორც არის ოპიატების ჯგუფი, მეტამფეტამინი, ამფეტამინი, კანაბისი, ბუნებრივია კოკაინი და სხვა. ანუ ტესტის საშუალებით მას შემდეგ, რაც პატრულ ინსპექტორი აიღებს სამი წამის განმავლობაში სინჯს, 5 წუთის მთლიანი პროცედურის შემდგომ ტესტი გვიჩვენებს უკვე რომელი ნარკოტიკული საშუალება აქვს მიღებული და რომლის ზემოქმედების ქვეშ გამომდინარე არის უკვე მე ეს ასე ვთქვათ სასჯელიც, ხო? როგორც მოგეხსენებათ, სამართლებრივათაც რომ განმარტოთ, დღეიდან ძალაში შევიდა სისხლის სამართლის კოდექსის 275 და 276 მუხლები, რომელიც გულისხმობს, რომ თუ პირი იმყოფება უშუალოდ ზემოქმედების ანუ ნარკოტიკული საშუალების თრობის ქვეშ და ამავდროულად მართავს ავტოსატრანსპორტო საშუალებას, ეს ქმედება უკვე ისჯება სისხლის სამართლის წესით. ანუ იქ მოიხმარა ჰაშიში, მოიხმარა კოკაინი თუ რა მოიხმარა, ამას მნიშვნელობა არ აქვს უკვე. მოხმარებაზე არ არის საუბარი, კიდე ერთხელ ვამბობ, თუ ის იმყოფება უშუალოდ თრობის ქვეშ, ანუ როგორ არ ვიცი, ზემოქმედების ქვეშ მარტო. მოკლედ, რა ხდება ამის შემდეგ? კი ბატონო, ანუ ტესტმა დაადგინა, რომ იმყოფება ნარკოტიკული თრობის ქვეშ. ამის შემდეგ უკვე ლაბორატორიაში იგზავნება ეს მონაცემები. მოგახსენებთ ეხავე, პირველ რიგში მძღოლს საპატრულო პოლიციის ეკიპაჟი სთავაზობს, რომ აღნიშნული პროცესი გაგრძელდეს საექსპერტო კრიმინალისტურ დეპარტამენტში, სადაც კიდევ ერთხელ მოხდება დადასტურება აღნიშნული ფაქტის ლაბორატორიული და კლინიკური შემოწმების გზით. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, მძღოლი
მიხვება საპატრულო პოლიციის ეკიპაჟს კრიმინალისტიკურ სამსახურში, საექსპერტო კრიმინალისტიკურ სამსახურში და ადგილზე უკვე შესაბამისი სპეციალისტების, ანუ ექიმების ჩართულობით კიდევ ერთხელ დადასტურდება აღნიშნული თრობის ფაქტი. კი ბატონო, აი მაგალითად პარტია გირჩი მიაჩნიათ, რომ ახალი რეგულაცია დაიჯება ყველა ადამიანი, რომელმაც ღამის საათებში კანონით მინიჭებული უფლებით მოიხმარა. საღამოს მოიხმარა და მერე წავიდა სამსახურში. დილით უკვე ავტომობილით წავიდა სამსახურში. რა თქმა უნდა, ესე არ არის, საუბარია კიდევ ერთხელ აღნიშნული ტესტის შესაძლებლობების და შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა სამსახურების რესურსული მზაობა არის აბსოლუტური იმისთვის, რომ გამოვლინდეს უშუალოდ თრობის ფაქტი და არა მოხმარების ფაქტი. თუმცა, ძიმე ნარკოტიკის შემთხვევაში მოხმარების ფაქტის ზოგადად პირველ ჯერზე ადმინისტრაციულად დასჯადიქმედება მოგეხსენებათ, ხოლო განმეორების ერთი წლის განმეორების შემთხვევაში ეს არის ასევე სისხლის სამართლის დანაშაული მოხმარების ნაწილს გულისხმობდა არა ავტომობილის მართვას თრობის ქვეშ, რაც შეეხება მსუბუქ ნარკოტიკს, მაგალითად მარიხუანას, აქ ბუნებრივია დადასტურდება თუ არა რომ ადამიანი არის უშუალოდ ავტომობილის მართვის მომენტში თრობის ქვეშ, ეს არის ანუ თუ თრობა არ არის, ესე იგი რომ გავნმარტოთ, ხო? ანუ თუ მე მოხმარებული მაქვს, მაგრამ თრობა არ აღმენიშნება. რა თქმა უნდა. А да, машин თუ არ მომიჩნება, თრობა რატომ იტარებენ იმას ტესტს? საიდან შეატყობენ მაშინ? მაგას გულისხმობდი, როცა ვამბობდი, რომ ვიზუალური გამოვლინება თუ ადგილზე არ არის, ბუნებრივია ყველა შემთხვევაში ტესტი არ იქნება გამოყენებული. ანუ ხო ლაბორატორიულ ბოდიში გაწოტინებთ, ლაბორატორიულ კვლევასთან ერთად მედიკოსებით, ანუ ექიმის დაკვირვების ქვეშაც მოხდება ამ ვთქვათ შედეგის. რა თქმა უნდა, საექსპერტო კრიმინალისტიკურ დეპარტამენტში ბუნებრივია შესაბამის სპეციალისტის ექიმის ჩართულობა. 24-საათიან რეჟიმში მუშაობს ექიმი ამის სპეციალურად. ისევე როგორც დღეს მუშაობს 24-საათიან რეჟიმში, ის მოახდენს ნევროლოგიურ გამოვლინებებს, რეაქციას სინათლეზე, სხვადასხვა ასპექტში ადამიანის კლინიკურად გადამოწმებას და ამის შემდეგ დადებს დასკვნას, რომ ის ნამდვილად იმყოფება მიმდინარე ზემოქმედების ქვეშ. დიახ, ახლა საინტერესოა სანქციები, რაზეც ჩვენ ვთქვით, ანუ თუ არის განსხვავება, მოიხმარა კანონი. აი ზუსტად ეგონებით. კი, კი. რასასჯელი ამისთვის მოიხმარა მაგალითად ჰეროინი, რასასჯელია, არის ეს განსხვავება სასჯელთან დაკავშირებით? იმიტომ რომ იყო მართვის მოწმობის ჩამორთვა, რაღაც უფლებების შეზღუდა, ისეც რომ განმარტოთ, რა შემთხვევაში? ანუ კოკაინისა და მარიხუანის მოხმარებელი ერთნაირად ისჯება ამ დროს? როგორც მოგეხსენებათ, მოხმარების ნაწილში ფაქტობრივი ლეგალიზაცია გვაქვს მარიხუანის ჭრილში, რაც იმას ნიშნავს, რომ ზოგადად მოხმარება მარიხუანის პირადი სივრცეში არ არის აღარც ადმინისტრაციულად დასჯადიქმედება. შესაბამისად, თუ კი ვსაუბრობთ არა მოხმარებაზე, არამედ ზემოქმედების ქვეშ ავტომობილის მართვაზე, ამ შემთხვევაში სანქციები ნარკოტიკების ტიპის მიუხედავად არის ბუნებრივია ის, რომ თქვენ შეგიჩერდებათ 3 წლამდე ავტომობილის მართვის უფლება. ასევე მაქსიმალური ზობა სასჯელის არის, რომ 1 წლამდე შეგეზღუდებათ თავისუფლება, ანუ თავისუფლების აღკვეთის ზომა. თუმცა რა თქმა უნდა, ეს არის მოსამართლის დისკრეცია, ანუ სასამართლოს დისკრეცია ბუნებრივია, სასამართლო გადაწყვეტს კონკრეტულად რა ზომით შეგიფარდოთ თქვენ სასჯელი, ასე თქვა. ასე იგი. კიდე ბევრი კითხვა მაგას სამწუხაროდ უნდა დავასრულოთ. კი, დასრულებას დავველოდოთ კიდე როგორ რამდენად შესრულდება და რამდენად დასრულდება ეს. მოგეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიზისა და რეფორმის სამართლოს უფროსი ბატონი ბექა ლილუაშვილი ბრძანდებოდა ჩვენი სტუმარი, რომელიც ჩვენ შეკითხვებს პასუხობდა და დიდი მადლობა.